სპეციალური განცხადება კი საქართველოს მთავრობამ დღეს დილით გაავრცელა, სადაც ის ქართულ ოცნებას სახელმწიფო ინსტიტუტების დისკრედიტაციის მცდელობაში ადანაშაულებს. მთავრობა კატეგორიულად უარყოფს ივანიშვილის ლობისტების მიერ გავრცელებულ ინფორმაციას იმის თაობაზე, რომ ხელისუფლებამ გაყინა ქართული ოცნების და მასთან დაკავშირებული პოლიტიკური პარტიების საბანკო ანგარიშები. განცხადებაში წერია, რომ არცერთი პარტიის ანგარიში არ არის გაყიდული. ტექსტში ვკითხულობთ: ქართულმა ოცნებამ საქართველოს კანონმდებლობის გვერდისავლით თავისი საარჩევნო კამპანიის დაფინანსებისთვის შექმნა უკანონო სქემები. კოალიცია ქართული ოცნების ლიდერებმა საჯაროდ განაცხადეს, რომ ისინი არ დაემორჩილებიან კანონს. სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა არაერთხელ წარმოადგინა მყარი მტკიცებულებები, რომელთა საფუძველზე სასამართლოებმა დააჯარიმეს ქართული ოცნება და მისი კოალიციური პარტნიორები საქართველოს კანონმდებლობის აშკარა დარღვევისთვის. განცხადებაში მოყვანილია კოალიციის დაჯარიმების სხვადასხვა ფაქტები და აღნიშნულია, რომ მთელი კამპანიის განმავლობაში ქართული ოცნების წარმომადგენლები უგულებელყოფდნენ კანონის მოთხოვნებს და ამას არც საჯაროდ მალავდნენ. საქართველოს მთავრობა მიიჩნევს, რომ ეს ყველაფერი წარმოადგენს ქართული ოცნების მცდელობას ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებამდე მოახდინოს საქართველოს სახელმწიფო ინსტიტუტების დისკრედიტაცია.